მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით ფორმულას ეთერში. დიდხანს ვიფიქრე ვინ უნდა ყოფილიყო ჩემი სტუმარი, მინდოდა ის ყველასთვის საყვარელი ყოფილიყო. გონი მივაგენი მას. ჩვენ დღევანდელი სტუმარია უნიჭიერესი ნიკოლოზ რაჭველი. ნიკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი. მე ძალიან მიხარია, რომ ვარ შენი გადაცემის სტუმარი, იმიტომ რომ მე მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრების დიდი ნაწილი გავატარე შენი დაკვრის და შენი შემსრულებლობის თაყვანის თემაში და მიხარია, რომ ამ ფორმატითაც მაქვს საშუალება გესაუბრო. ყველაზე სასურველი სტუმარი ხარ ჩემთვის. როგორ გაატარე პანდემიის პერიოდი და თუ შეიქმნა ფანტასტიკური ახალი შემოქმედება შენი მხრიდან? ცოტა გაგაცმილებ, იმიტომ რომ პანდემიის პერიოდმა ჩემზე იმოქმედა საკმაოდ არაპროდუქტიულად. მიუხედავად იმისა, რომ სულ მთელი ცხოვრება ვოცნებობდი ისეთ რამდენიმე თვეზე, როდესაც არ მექნებოდა სავალდებულო საქმიანობა, არ მექნებოდა საკონცერტო ცხოვრება და მთლიანად მიუძღვნიდი ჩემ თავს საავტორო ნაწილს, ჩემი მუსიკის შექმნის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ პანდემიის დროს, მიუხედავად იმისა, რომ სრულიად თავისუფალი ვიყავი და სახლში ერთგვარ იზოლაციაში, როგორც ყველა, აბსოლუტურად აი ეს ლოკდაუნი, რაც გარშემო ხდებოდა, ჩემზე აისახა, თითქოს ვერ კონცენტრირდი და არ გამოიწვია ჩემში. ფსიქოლოგიურად ნაწილობრივ მძიმედო. და პრაქტიკულად ვერ ვეკარებოდი ვერც ინსტრუმენტს, ვერც ჩანუტო ფურცოს. უბრალოდ მთელი ამ თვეების განმავლობაში რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც უბრალოდ ვალდებული ვიყავი გამეკეთებინა რაღაც შემოთავაზება მქონდა ჩემი იტალიელი კოლეგისგან, მარია სტეფანო პიეტრო დარკისგან, რომელთან ერთად დავგეგმეთ იტალიელი ხალხისადმი მუსიკალური მიძღვნა, თან ეს ის პერიოდია, როდესაც ჩვენი კადრებს ვნახულობდით იტალიაში, რაც ხდებოდა, სასწაული ეს ამდენი გარდაცვლილი ადამიანი და ეს ტრაგედია და ამასთან დაკავშირებით დავწერე პატარა კომპოზიცია, რომელიც იტალიაში თვითონ ჩაწერა თავის პარტია, ჩვენ აქ ჩავწერეთ ჩვენი პარტია და ეს ვიდეო დამზადდა, რომელთაც ესე ვთქვათ, ჩვენ გამოვხატეთ ჩვენი დამოკიდებულება ამ მოვლენისა და ჩვენი ძვირფასი ხალხის მიმართ, მაგრამ აი ამის გარდა და კიდე რამდენიმე ესეთი ტელე ჩართვების და მუსიკალური ტელეპროექტების გარდა პრაქტიკულად სერიოზული ვეფერი ვერ გავაკეთე და მივხვდი, რომ აი ეს სტრესული რეჟიმი ერთგვარი ადრენალინით ახსავს უფრო მოქმედებს ჩემთვის და უფრო ნაყოფიერი ვარ ხოლმე, ვიდრე ესეთი თავისუფალი პერიოდი. თან ისე ვიცხოვრებ ბოლო 15 წელი, არც კი მახსოვს ერთი თვე კი არა, 10 დღე მაინც დამესვენოს. პრაქტიკულად მთელი წელი მიწევდა ხოლმე საქმის კეთება. ეს იყო დიდი დასვენება და მე დამამშვიდა იმან, რომ ევროპაში სოლისტები, დირიჟორები, მუსიკოსები, ვინც აქტიურად არიან კარიერაში და ძალიან ბევრი კონცერტი აქვთ, რაღაც გარკვეულ რამდენიმე წელიწადში ერთხელ იღებენ თურმე რამდენიმე თვიან პაუზას, რომელსაც უწოდებენ sabbaticals და აი ამ sabbaticals პერიოდში საერთოდ უარს ამბობენ ყველა კონცერტზე, ყველანაირ საქმიანობაზე და თვიანად ისვენებენ ან ოჯახს უთმობენ დროს. და ჩემ თავს უთხარი, რომ ნუ მეც ხომ ეკუთვნოდა ხა 12 თუ 15 წელიწადში ერთხელ sabbatical და აი რაღაც 20 წელია თან უკვე სცენაზე ხარ. ხო, ზუსტად 20 წელია და აი პრაქტიკულად პირველი ესეთი რამდენიმე თვიანი დასვენება მოუწყვე ჩემთვის. მინდა კითხო, როდესაც ნაწარმოებს ქნი, ხშირად ეს ხდება როიალის გარეშე, უბრალოდ სანტო ფურცლაზე. მაინტერესებს, განსაკუთრებული გარემო გჭირდება ამისთვის თუ არა, აი რასაც ჩვენ მუზას ვეძახით, თუ ეს შეიძლება აბსოლუტურად რაღაც გაურკვეველ გარემოებაშიც კი მოხდეს სურვილი. ახლა რომ გადავავლო თვალი, დავუშვათ ნამუშევრებს ჩემსეს და ამ მუშაობის პროცესს, რაღაც განსხვავებები არის. მაგალითად, გარკვეული წლებით ადრე მე გავურბოდი თბილისს, მივდიოდი ბათუმში მეტწილად და ან სასტუმროში, ან რაღაც სპეციალურად ნაპოვნ ბინაში მქონდა ჩემი ინსტრუმენტი და იქ მუშაობდი სიმფონიურ მუსიკას, გულისხმობ უფრო მეტად, ხო? რაღაც ეს ინსპირაციას მატებდა ეს წასვლა ქალაქიდან და სხვაგან კონკრეტული ამ. იცი რა, ფოთეშორის თავის დროზე საბჭოთა საქართველოსში და საბჭოთა კავშირში იყო ეს სისტემა, მაგალითად ჩვენთან იყო ბორჯომის კომპოზიტორთა სახლი, სადაც კოტეჯებში მიდიოდნენ კომპოზიტორები, ყველას თავთავიანთი კოტეჯი ჰქონდა და გარკვეული პერიოდი ჩაიკეტებოდნენ და იქმნიდნენ თავიანთ მუსიკას. ასევე იყო დილიჟანში, სომხეთში.
აი გიაყანჩელისგან ძალიან ბევრჯერ მსმენია, რომ აი სწორედ დილიჟანში ან ბორჯომში როგორ ქმნიდა თავის სიმფონიებს ან სხვა ნაწარმოებებს. ჩვენთვის აი ეს დაახლოებით ეს ბორჯომის კომპოზიტორთა სახლის ალტერნატივად აღმოჩნდა ბათუმი, მაგრამ მაგალითად როდესაც დავწერე ეს რეკვიემი ანიტა რაჭველიშვილისთვის, რომელიც ლასკალაში იყო პრემიერა, ამ ნაწარმოებზე მუშაობისთვის არ დამჭირდა წასვლა, იმიტომ რომ მივიღე ძალიან მძაფრი შთაბეჭდილება, რამაც გამოიწვია შემდგომ სურვილი, რომ ეს მუსიკაში გამომეხატა და იმის დრო აღარ მივეცი ჩემ თავს, რომ სადმე წავსულიყავი. პირდაპირ შთაბეჭდილება ვაქცია ნოტებად და ეს ხდებოდა სახლში და ეს ხდებოდა მაშინაც. ამიტომ პრაქტიკულად მივხვდი, რომ ყველანაირი დოგმა, რომ შენ რომ მუსიკა დაწერო ამისთვის სადმე უნდა წახვიდე ან არ უნდა წახვიდე, ეს ყველაფერი არის ჩვენ თვითონ ვიგონებთ ამ ყველაფერს, თორე სინამდვილეში ალბათ მთავარია ეს შთაბეჭდილების გავლენა გქონდეს და მერე შენ ამ შთაბეჭდილების გადმოცემის სურვილი და თუ ეს გაქვს, უკვე არ აქვს მნიშვნელობა სადიმყოფეს. ნიკა ლასკალა ახსენე, სად შედგა პრემიერა ანიტა რაჭველიშვილის მიერ. აი მინდა კითხო, გამოხმაურება კრიტიკოსების მიერ მოყვა ძალიან პოზიტიური. როგორი შეგრძნება იყო ეს, ხომ აიც ითვლება კულტურის, მუსიკის ცენტრად ლასკალა სცენა? რა თქმა უნდა, საერთოდ შენ კარგად იცი, რომ მუსიკოსის კარიერისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კრიტიკას. და ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორედ კრიტიკოსების დამსახურებით მომხდარა წარმატებულის გადაბარგება ნაკლებად წარმატებულ ცხოვრებაში ან პირიქით. ამ შემთხვევაში უფრო რთულია კომპოზიტორის ფედი, იმიტომ რომ ახალს ქმნი და არის აბსოლუტურად ვერაფერთან შესადარი, ან შესადარი სხვის შექმნილთან და ძირთადად კრიტიკა ყოველთვის ცდილობს, რომ შენი გავლენები იპოვნოს ამა თუ იმ სხვა ავტორის შემოქმედებისა და შემდგომ ეს დაგდოს ბრალად. მსგავსი არაფერი მომხდარა იტალიაში საბედნიეროდ და პირიქით ძალიან სასიამოვნო იყო ის, რომ კრიტიკოსებიც კი, ვინც იქ მოსულები იყვნენ იმისთვის, რომ დაუშვათ შეეფასებინათ, არამხოლოდ მოესმინათ და შთაბეჭდილება მიიღოთ, არამედ შემდგომ კრიტიკული ყური თუ რაც ხალხი ჩვენ ქვეყანაში, მე მგონია, რომ დამსწრეთა 90% ამ ყურით მოდის. ყველაზე რთული იყო ჩვენს ქვეყანაში. უცხოეთში ეს მხოლოდ ის მოდის კრიტიკული ყურით, ვისაც შემდგომ ეს ვთქვათ რეცენზია აქვს შესაქმნელი, ხო? მე ძალიან ბედნიერი ვიყავი იმით, რომ ყველა კრიტიკული სტატია, რომელიც გამოქვეყნდა, ყველაში იყო დამოკიდებულება მსმენელის და არა კრიტიკოსის. ყველანი აღნიშნავდნენ იმ ემოციურ ზეგავლენას, რომელიც ნაწარმოებმა მოახდინა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეხა ეს ოფიციალურად არ განგვიცხადებია, მაგრამ ნაწარმოების შესრულების შემდეგ თბილისში ოპერის თეატრში შესრულდა ორკესტრის გუნდის ანიტას მონაწილეობით, ხო? დასრულების შემდეგ მაყურებლებს არ მიეცათ ფიზიკურად ვერ შეძლეს მაშინათვე დაეკრათ ტაში და მე მგონია გინესში შესაყვანი ოდენობის დრო არის, როდესაც დასრულებიდან პირველი ტაშის გაგონებამდე დაახლოებით 4 წუთი, ესე ვთქვა, წარმოუდგენ ეს 4 წუთი, წარმოიდგინეთ, ერთი დიდი სიმღერაა, ხო? აი ამდენი ხანი ადამიანები იყვნენ ჩუმაც, მოძდედა ცრემლები და ვერ გადადიოდნენ იმ ნაწილში, რომ ეს ყველაფერი უკვე დამთავრებულიყო ტაშით. ეს წუთები, ალბათ ყველაზე ბედნიერი წუთები არის ავტორისთვის, როდესაც ის რამას ქმნის და გამოაქვს მაყურებლის წინაშე. ნიკა, საბედნიეროდ განაბირებულები ვართ ხელოვანებით, მაგრამ ისინი ძალიან ხშირად აღნიშნავენ, რომ საქართველოში ვერ გრძნობენ იმ ხელა მხარდაჭერას, რაც უგზნიერად საზღვრებს გარეთ გასვლის დროს. შენ როგორ შეაფასებდი, ქართული მსმენელი არის თუ ისეთივე მადლიერი შენი შემოქმედების მიმართ, როგორც საერთაშორისო მსმენელი? მე ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ჩემი ძალიან დიდი სიყვარული ადამიანების მიმართ, განურჩეულად ვიცნობ თუ არ ვიცნობ და მომწონს თუ არ მომწონს, ძალიან აღქმადი გახდა საზოგადოებისათვის. ეს ყველამ იგრძნო და ამიტომ იქიდან მე დამიბრუნდა ასეთივე დიდი სიყვარული და ამას ყოველ ნაბიჯზე ვგრძნობ, ქალაქის ქუჩებში, ნებისმიერ ესე ვთქვათ ატმოსფეროში, სადაც უცნობ ადამიანებს ხვდები, ძალიან დიდი სიყვარული და ენერგიაა, რომელსაც ისინი დაუფარავად გამოხატავენ ჩემ მიმართ. ეს ძალიან დიდი საჩუქარია და ამიტომ მე ვერასდროს ვერ მივცემ ჩემ თავს უფლებას კრიტიკულად მოვიხსენიო ჩვენი საზოგადოება. მაგრამ მეორე მხრივ, რამდენადაც ფართო ესეთი ხალხი, ფართო საზოგადოება არის ესე დადებითად განწყობილი და სიყვარულით სავსე,
ზუსტად ასეთივე კრიტიკული და საკმაოდ მძაფრი და ну, შეიძლება ითქვას, რომ ეს შემთხვევაში ნეგატიური არის ჩემ მიმართ, ჩემი კოლეგები. და ამიტომ აი ეს გულის ტკივილი, როდესაც გრძნობ ხოლმე მუსიკალური სამყაროსგან რაღაც აშენებულ კედელს, ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებს, უნდობლობას, არა წამოყოლას იმისკენ, რასაც შენაკეთებ და რაღაც იმის მუდმივ სურვილს, რომ რაღაც ჩარჩოში მოგაქციო და შენ თუ ამ ჩარჩოდან სადღაც მაინც გარეთ გახვედი, ეს ჩაგითვალონ როგორც ნაკლი და არა როგორც რაღაც ორიგინალობა ან მცდელობა ან სურვილი განვითარების. აი ამას აბალანსებს ეს ძალიან დიდი სიყვარული საზოგადოების და რასაც გასცემ ორ მაგად იღებ. შენს მიმართ არის ეს დამოკიდებულება რეალურად ჩვენს ქვეყანაში, რითიც ბევრი არ არის, ბევრი ხელოვანი არ არის ამას განებივრებული. საერთოდ მგონია რომ ეს არის კიდევ იმ არაჩვეულებრივი ადამიანების დამსახურება, ვისთანაც ამდენი წელია ყოველ დღე ვაკეთებ საქმეს, გულისხმობ თითოეულ მუსიკოსს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის. იმიტომ რომ მათ გარეშე დარწმუნებული ვარ, ალბათ ჩემი ცხოვრება ესეთი არ იქნებოდა. სწორედ ისინი არიან მიზეზი იმისა, რომ მე ძალიან ბევრ საკუთარ განვითარებაზე მოვლენების ვთქვი უარი და მთლიანად მთელი ჩემი გონება და დრო და ენერგია საქართველოს დავახარჯე და დავთმე. ამიტომ მათთან ერთად ვინაწილებ ამ სიყვარულს, გუნებრივია. ვიცი რომ აქ ბევრი შემოთავაზება საზღვარგარეთიდან, სადაც შეგელია უფრო საერთაშორისო კარიერა ქონდეს, მაგრამ შენ ყოველთვის ძალიან ერთგულად გახარ ქართული მუსიკალური სამყაროს სადარაჯოზე. არასოდეს გიფიქრია რეალურად, რომ დაგეტოვებინა შენი ქვეყანა, მესმის, რომელსაც ძალიან სჭირდები, მაგრამ ეს გაგეკეთებინა შენი წინსვლისთვის და კარიერული ზრდისთვის. მიფიქრია, როგორ არ მიფიქრია. მოვიტყუები, რომ თქვა, არასდროს ამაზე არ დავფიქრებული ვარ და სურვილიც გამჩენია. მე მინდა, რომ ეს ქვეყანა, რომელიც არის ყოველთვის იყო და არის საბადო ძალიან ნიჭიერი მუსიკოსების, ხო? ფაქტია. დღეს მსოფლიო სცენებზე, განსაკუთრებით საოპერო სცენაზე, მაგრამ არამხოლოდ საოპერო სცენაზე, ქართველებს, ესე ვთქვათ, ქართველ არტისტებს აქვთ უზარმაზარი წარმატება, ესე ვთქვათ, მთავარ ლიდერულ, ესე ვთქვათ, ადგილას არიან ისინი. ეს არის ქვეყანათან, რომელმაც შექმნა ესეთი ხალხური შემოქმედება და ესეთი მუსიკა ფოლკლორული, რომლის შესადარი არც იმ გერმანიაშია, რომელსაც შემდგომ ბახი ყავდა და არც იმ იტალიაში, რომელსაც ვერდი და პუჩინი გაჩნდნენ, ხო? ეს რაღაც სასწაული ფენომენალური გენეტიკა აქვს ამ ქვეყანას მუსიკაში. უბრალოდ სამწუხაროდ იმდენი ხელი შემშლელი გარემოება და ფაქტორი დამხვდა ამ გზაზე, რომ ჯერჯერობით ბოლომდე ვერ შევძელი ის რისი სურვილიც მაქვს. ამიტომ ვფიქრობ, რომ მე თუ ბოლომდე ამას არ განვახორციელებ, ჩემი დატოვება და წასვლა იქნება ძალიან ეგოისტური გადაწყვეტილება და ღალატი საკუთარი პრინციპის მიმართ და იმ იდეის, რის გამოც თავის დროზე დავბრუნდი. თუმცა მე ყველაფერს ახერხებ და მინდა იმ უდიდეს გლობალურ პროექტზე კითხვა, Deutsche Grammophon-ის პროექტზე, არაჩვეულებრივი City Light-ი, ლიზა ბათიაშვილთან ერთად, რომელიც 12 სხვადასხვა ქალაქს მიეძღვნა. სადაც აქტიურ მონაწილეობას იღებ შენ ნაწარმოებით, ორკესტრით, აი რომ მოგვიყვე ამასთან დაკავშირებით, რას უნდა ველოდოთ? აი City Light-ი არის ის პროექტი, რომელიც მთლიანად საერთაშორისო საზოგადოებაზეა გათვლილი ჩემი მხრიდან და ძალიან დიდი შანსი მომეცა იმისა, რომ ის, რასაც აქ წლების განმავლობაში ვაკეთებდი გაორკესტრების კუთხით, არანჟირების კუთხით, მუსიკალური ვერსიების შექმნის კუთხით და მეტწილად ეს ყველაფერი ჩვენმა საზოგადოებამ იცოდა და ნაკლებად ამ კუთხით მიცნობდა საერთაშორისო ფართო აუდიტორია. აი ლიზა ბათიაშვილის და Deutsche Grammophon-ის დიდი დამსახურებით და აი ამ წინადადების და თანამშრომლობის შემოთავაზების წყალობით დღეს უკვე ძალიან დიდმა ოდენობის, რამდენიმე მილიონი უკვე ალბომი რეალის და რაც გამოვიდა სულ რაღაც ორი კვირა და ძალიან ესე ვთქვათ დიდი გამოხმაურება აქვს, არ წყდება ჩემთან ჩემს ელექტრონულ ფოსტაზე წერილების მიღება სხვადასხვა აუდიო გამომცემლების მხრიდან, როგორც არის დეკა, როგორც არის Sony, როგორც არის USA Classic, ყველანი წერენ და უკვე მთავაზობენ ახალ პროექტებს, ახალ არტისტებს, თხოვენ რაღაც იდეები, მოვიფიქრო ვინაიდან, ისიც გავრცელდა ინფორმაცია, რომ თვითონ ლიზას დისკის კონცეფციაც ჩემი მოფიქრებულია, რომ ეს მიძღვნელი ყოფილიყო ქალაქებისადმი, რომელშიც ლიზამ თავის კარიერულ, ესე ვთქვათ, ბიოგრაფიაში
ამ ქალაქებს დიდი წვლილი აქვს ლიზასთვის. სწორედ ეს გახდა ჩემთვის კონცეფციის წყარო. ის რომ შემდგომ ჩარლი ჩაპლინის ფილმის სათაური დავარქვით დისკს და ჩარლი ჩაპლინის მუსიკა გახდა ჰედლაინი ამ ალბომის იწყება, მისი მელოდიების ჩემებური. იქეთი მელოა ერთ-ერთი გმირია. საოცარი დამთხვევა მოხდა, რომ მან მითხრა, რომ ვიდრე დარეკავდი, სწორედ ახლა დავასრულე ლონდონისადმი მიძღვნილი სიმღერის დაწერა და თუ ეს მოგეწონებათ, მე მზათვარ, რომ ამ სიმღერა თქვენი ალბომისთვის იქნეს გამოყენებული და არაჩვეულებრივი. მართლა საოცარი სიტყვები და საოცარი მელოდია დაწერა და ესეც არის ერთ-ერთი კომპოზიცია ჩვენ დისკში. იმდენ მაგარი ხელოვანები ხართ შეკრებილი ამ ალბომში, რომ ისე ველოდები უდიდეს წარმატებას საერთაშორისო მასშტაბით და დარწმუნებული ვარ, ესეც იქნება. Ну, გული წდება, რომ ამ დისკის საპრეზენტაციო დიდი ტური, რომელიც 1 ივნისს უნდა ყოფილიყო კონცერტი ბერლინის ფილარმონიაში, მეორე უკვე უნდა ყოფილიყო რამდენიმე სხვა დედაქალაქში, აი რომელ ქალაქებზეც არის დი. და ამ პანდემიის გამო ეს ყველაფერი გარკვეულივადით გადაიდო, მაგრამ არ მოიაზრება, რომ მომავალში მაინც აი გახდეს. Ну, იმედი მაქვს, იმიტომ რომ პრინციპში ისეთი რეკორდული ატმოსფერო შეიქმნა. ფაქტიურად ამაზონის ჩარტებში ჩვენ გავუსწარეთ ამ ლეგენდარულ სამი ტენორის დისკის გაყიდვების ციფრს და ეს გახდა სარეკორდო და ძალიან ესეთი ამაყები ვიყავით, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ჩანაწერმა ესეთი დიდი ინტერესი გამოიწვია სოფლიო აუდიტორიის მხრიდან და რა თქმა უნდა, იმედი მაქვს, რომ საკონცერტო ცხოვრება და საკონცერტო ფორმა ამ დისკს ექნება. და მოგვიწევს თემის ოქროს. Ну, მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. დიმოკლავა. ნიკა, სანამ ბავშვობაზე კითხოს დაგისვამ, არ შემიძლია არ გამოხატო ჩემი უდიდესი პატივისცემა შენი არაჩვეულებრივი დედის მიმართ, რომელსაც ყველა იცნობს როგორც განსაკუთრებულად თავდადებულ დედას. მინდა გკითხო, რამდენადაც ვიცი, არც ისე ადრე შექმნეს ოჯახი შენმა მშობლებმა, საკუთარ ნანატრიშვილი ხარ. მომიყევი, ვისთან ატარებდი უფრო მეტ დროს, როგორ გახსენდება ზოგადად ბავშვობის წლები? თვითონ ჩვენ სახლში იყო თაობრივად დიდი კონტრასტი, ხო? მე როდესაც პატარა ვიყავი, დედაჩემიც, მამაჩემიც უკვე იყვნენ დიდები. ესე იგი, მამაჩემი მე რო გავჩდი უკვე 60 წელს გაცილებული იყო და შესაბამისად ნორმალურ შემთხვევაში ჩემი მშობლები უფრო ბებია ბაბუაც მეკუთვნოდა და ძალიან ხშირად მტკენია გული, როდესაც დაუშვათ დედას სადღაც მიუყვანი ვარ და მეორე შემთხვევაში უთქვამთ ჩემთვის რომ ბებია მოგიწითხეთ. მათ ყველას, ვინც არიცოდა თავიდან, ეგონა ესე. და მე ეს რაღაცნაირად ჩემზე მოქმედებდა. სხვა შეიძლება დედაჩემიც განიცდიდა ამას, როგორც გრძნობდი. უბრალოდ რაღაც ისეთი ფორმით გამოხატავდა, რომ იმ ხანად ამას ვერ ხვდებოდი, მაგრამ მე რედრო რო გავიდა, მივხვდი, რომ ის განიცდიდა იმასაც, რომ ალბათ ისე დიდხანს ვერ შეძლებდა ჩემთან ერთად ყოფნას. როგორც ახალგაზრდა მშობელი რო ყოფილიყო ამ შემთხვევაში შეძლებდა და ნუ რაჭასა და თბილისში შორის ვიყავით, იმიტომ რომ მამამ რაჭაში გადაწყვიტა ყოფნა. იქ მოწონდა და იქ უყვარდა და მაგრამ ვიცი რომ დედა თბილისს ვერ ელოდა. დედა ვერ შეელია თბილისს, ამიტომ ჩვენ ცხოვრობდით აქ და მამასთან ჩავდიოდი ზაფხულობით, მამა ჩამოდიოდა ზამთარში. როდესაც იქ ყოფნას არ ქონდა აზრი. და საბოლოოდ ამიტომ ესეთი სრულფასოვანი ოჯახური ცხოვრებით სეზონურად ცხოვრობდით, მაგრამ ამის მიუხედავად დედაჩემსა და მამაჩემს შორის იდეალური ჰარმონია იყო და თან ხო ხდები დაღვინებული ჰარმონია, სხვანაირი და შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ ჩემზე ბავშვობა მაინც ძალიან ესეთი არა კომპლექსებით სავსე, არამედ პირიქით, ძალიან კარგი რეზულტატით გამატარებინა და მოიყვანა ჩემამდე. უბრალოდ ძიმე იყო, რა თქმა უნდა, როდესაც 13 წლის ვიყავი, მაშინ გარდაიცვალა მამა სრულიად მოულოდნელად და ოჯახსაც რუნის პასუხისგებლად. და ხო, ეს პირველი დარტყმა ძიმე იყო, საერთოდ აი პასუხისგებლობის აღება მართლაც, იმიტომ რომ დედამ ძალიან განიცადა, დედაც გარდაიცვალა ზუსტად მაგ დროს, ხოლო დედას და ბუნებრივია დედას დედა, ანუ ბებია ჩემი, ჩვენთან ცხოვრობდა, მე უცებ ერთჩვენიერ დღეს ბედნიერი ოჯახიდან გადავინაცვლე ტრაგიკულ ოჯახში, იმიტომ რომ ჩემს, ვთქვათ, ყოველდღიურ ცხოვრებაში ერთ-ერთი უმთავრესი გმირი გახდა შვილ გარდაცვლილი დედა. და ალბათ აი ეს მისი ყოველდღიური გოდება, რაც, ნუ, მერთმა აშორეს ყველას, მაგრამ ალბათ ეს არის ყველაზე დიდი დარტყმა ადამიანის ცხოვრებაში, ხო? ამის ყურება
ალბათ ჩემთვის საბოლოო ჯამში გამოდგა იმ თავარი შემოქმედებითი ღერძის მიზეზი, როგორც გაჩნდა ის, რომ ჩემი მუსიკა ყოველთვის არის ადამიანებზე, ყოველთვის არის დიდ ტკივილზე. ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან ძიმე იყო ეს, მაგრამ მაინც მადლიერი ვარ ღმერთის, რომ რაღაც ისე ვიცხოვრე, რომ მხოლოდ სიკეთე მახსოვს ყველასგან და არასდროს არაფერი უარყოფითი ჩემ ოჯახში არ ხდებოდა და ეს გულისხმობ ურთიერთობას ჩემთან და მოპყრობას ერთმანეთთან. ტრაგიკული ფაქტები იყო და რა თქმა უნდა ეს ისევ და ისევ ჩემში მაინც მუსიკის გზით დარჩა და ჯობდა მომხდარიყო, მაგრამ არ უნდა. ასევე ვიცი, რომ ბიზნესში ცხოვრობდი ნიკა, სადაც საკონცერტო აფიშებსაც ვერ ვაკრავდიო ყოველი, რადგან დედა გინერგავდა რაღაც შეზღუდვებს, ხო? პრაქტიკულად ცხოვრობდით არა ჩვენ სახლში. მოიტანა ის ფსიქოლოგიური რეალობა და შეგრძნებები, რომ არ მაქვს საკუთრების ქონის სურვილის განცდა. რის გამოც არც ახლა ვცხოვრობ საკუთარ ბინაში და არც არასდროს მიცხოვრი. ერთადერთი რაც ჩემი მაქვს, მაგალითად მანქანა, მაგრამ იმის მიმართაც არ მაქვს ესეთი მე საკუთრეობით. ზოგს ხო პირიქით გაუჩნდებოდა ეს კომპლექსი, რომ რაც ბავშვობაში არ ქონდა, აი ეს ხაურებინა უკვე. აი ჩემთან არ მოხდა ეს, აი ვერ გეტყვიცი, მე არასდროს ყოფილვარ ფსიქოლოგთან, რომ დავუშვათ მომესმინა კვალიფიციური აზრი. თითოეული მოვლენა როგორ აისახება შემდგომ ადამიანში. და არ ვიცი რატომ მოხდა ესე. რეალურად, როდესაც 40 წელს გადასცილდები, შენ გაქვს შეგრძნება, რომ ნახევარი ცხოვრება გავლილი გაქვს. ასეთ დროს უკვე იწყებ ახალი ფიქრები მოდის და ამ ახალი ფიქრების დროს რა თქმა უნდა მაქვს ეს სენტიმენტი და განცდა, რომ დაუშვათ ვერაფერი ვერ დავაგროვე ცხოვრებაში, ის რაც მე უზრუნველყოფს ჩემს უპრობლეს. მე ყოველთვის უნდა ვიმუშაო იმისთვის, რომ ვიარსებო. აი მე არ მაქვს ის პირობები ჩემი თავისთვის შექმნილი აქამდე. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი კონცერტი მაქვს ჩატარებული, ამდენი მუსიკა მაქვს შესრულებული ან გაორკესტრებული, ამდენი რამ მაქვს მართლაც გადატანილი მუსიკაში და მუსიკის გარდა ამ ქვეყანაში, ამის მიუხედავად მე ვერ შევიქმენი ის რაღაც გარემო, რომელიც დამიცავს იმ შემთხვევისგან, როდესაც მე არ მიქნები ფორმაში. Ну, დარწმუნებული ვარ, ეს წინ გაქვს. ახლა უბრალოდ არ არის პრიორიტეტული შენ. ხო და მე მგონია, რომ არც არასდროს გახდება პრიორიტეტი, ამიტომ ღმერთს ერთადერთი იმას თქო ხოლმე, რომ სულ შემეძლოს მუშაობა. ნიკა, რა მინდა გავეხსენო, იცი, როდესაც პირველი გასტროლი ჰქონდა, დედა, რომელიც ვერ იყო კარგად, ლოგინიდან წამოაყენა ამ სიხარულმა. აი თუ შეგიძლია გაიხსენო, როგორი იყო შენი ემოცია, როცა მიხვდი, რომ შენმა წარმატებამ ასეთი გავლენა იქონია დედაზე? საერთოდ ისეთი ნაკლებ ყურადღებიანი შვილი ვიყავი. არ მჯერა. კი, ესეა. ჩემი ძალიან დიდი განცდა სწორედ იმას უკავშირდება, რომ დაშობილ შეცნობებს ვერ ვპატიობ საკუთარ თავს. იმდენად გადართული ვიყავი მუსიკაში, რომ და იმ ატმოსფეროში, სადაც ეს მუსიკა იბადებოდა, თუნდაც მეგობრული წრეები, რომლებშიც იყვნენ მომღერლები, შემსრულებლები, კომპოზიტორები, მათთან ყოფნაში გავატარე ჩემი ცხოვრების უფრო დიდი ნაწილი, ვიდრე და ჩემთან ერთად ყოფნაში და მისთვის ყურადღება. ეს სულ მელოდებოდა, სულ ვენეტრებოდი. და როდესაც ვბრუნდებოდი იმ პერიოდებშიც, როდესაც ერთად ცხოვრობდით, მაშინაც კი მე ძალიან გვიან მოვდიოდი და უკვე დაძინებული მხვდებოდა და რაღაც ის თქმა თუ უნდოდა, ფურცელზე მიწერდა და ესეთი ჩანაწერები მხვდებოდა. და მეც დილას ადრე გავდიოდი რეპეტიციაზე და შეიძლება ჩანაწერი დამეტოვებინა. Ну, ერთ სიტყვით იმის თქმა მინდა, რომ მახსოვს ყველაზე მეტად ისიც, როდის გავფუჭდი, როდესაც აღმოვაჩინე, რომ ის იმედი ქონდა, რომ მე წავიყვანდი სადმე მაინც საზღვარგარეთ გასტროლზე, ჩემ კონცერტზე. არასდროს არ მითხრა ეს, რომ მასაც ამის სურვილი ქონდა, მაგრამ ჩუმად წასულა და ამისათვის საზღვარგარეთის პასპორტი გაუკეთებია, რაც მანამდე არ ქონდა და ეს აღმოვაჩინე მისი გარდაცვალების შემდეგ. და ამან ძალიან იმოქმედა, ძალიან და საბოლოო ჯამში სიკვდილის მიმართ მე ძალიან ისეთი დამოკიდებულება მაქვს. მე არ ვთვლი, რომ ეს არის ტრაგედია და იმ ადამიანისთვის, ვინც მიდის, ნუ თუ კარგად იცხოვრებს. და ორ სავარაუდო ვერსიაში, ერთი როგორც მორწმუნეს ვუყურებთ, ხო? უშუალოდ იქაურ ცხოვრებაში გადაბარგება მიმაჩნია, რომ არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა სულიერი გაგრძელებისთვის. და თუ კი ეს ასე არ არის და თუ კი იმ მომენტში ყველაფერი მთავრდება, ეს გავს იმ დაძინებას, ვიდრე გაიღვიძებ, როდესაც შენთვის ყველაფერი სულ ერთი ხდება და არც ეს მგონია ძალიან ცუდი. და
ყველაზე მეტად გავაცნობიერე, რომ ვიდრე შენ ძვირფასი ადამიანი ცოცხალია და შენთან ერთად არის, ყველაზე დიდი რამ არის მისდამი ყურადღება და მასთან ერთად ყოფნა, მასთან ერთად დროის დახარჯვა. და მე ყოველი მწუწე და წამზე და საათზე და დღეზე დღეს მაქვს განცდა, რომ დავაკელი მას ეს ყურადღება და სულ ვამბობ, რომ ალბათ ყველაზე სამართლიანი იქნება, რომ მომავალში ჩემი შვილიც ესე მომექცეს. უბრალოდ ბედნიერი ვიქნები, რომ ისიც იყოს წარმატებული და ალბათ დედაჩემისთვის ეს იყო შენში უდიდესი ინვესტიცია. ასევე მინდა რომ კითხო, აი როდესაც ვენის მუსიკისა და სახვითი ხელოვნების უნივერსიტეტში გადაწყვიტე წასვლა, რა შრომა დაუჭდა მას ეს? რამდენად გმირობა იყო ეს? იცი რა მახსოვს ფაცია, აი ну ძალიან გაჭირვებულობის გამო და დედაჩემის უკვე ასაკში ყოფნის გამო რაღაცა არ გამოიყურებოდა მდიდრულად და დაუშვათ ძალიან რაღაც და ამიტომ ასნობური მიდგომების გამო, როდესაც ის დადიოდა ამ თუ ბიზნესმენთან იმისთვის, რომ ჩემი გაფრენისთვის ბილეთის ფული ვინმე დაესპონსორებინა და დაგხმარებოდა, ხშირ შემთხვევაში დაცვიდან სამდივნომდე ვერ ხვდებოდა და სამდივნოდან თლაც ოფისის ხელმძღვანელამდე ან მფლობელამდე ან დირექტორამდე იქ არავინ არ უშვებდა. ზოგჯერ შეურაცხყოფასაც აყენებდნენ, ზოგჯერ უდიერად გამოაბრუნებდნენ ხოლმე და გამოვიდა და მოიწმინდავდა ცრემლებს ამ შეურაცხყოფისგან, ბუნებრივია ქონდა ხოლმე რეაქცია და შემდგომ უცებ აი თავიდან თავისთავად აიძულებდა, რომ ისევ მეტგრად სხვაგან მისულიყო და აი ესე მოიარა მაშინდელი თბილისის ყველა შესაძლო, ესე ვთქვათ, პუნქტი, სადაც შეიძლება და ეპოვა ჩემთვის დამხმარე დამფინანსებელი. ერთადერთი მაშინ, ვინც კარი გაუღო და სამდივნოდან უკვე კაბინეტამდე მიაღწია, ეს იყო იმხანად პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი ზურაბ ჟვანია. ისევარაც მუდმივად გამოხატავ მადლიერებას და ნუ როგორ შეიძლება რომ არ გამოხატო მადლიერება, როდესაც აი ეს პრედისტორიაა და აი მაშინ მართლაც ძალიან ბედნიერები ვიყავით, როდესაც ზურაბ ჟვანიამ გამოთქვა მხარდაჭერა და მართლაც მისი დამსახურებით გამემგზავრე სასწავლებლად და მთელი პირველი პერიოდი ის აგრძელებდა ჩემ დახმარებას, ვიდრე მე უკვე ჩემით დავდექი ფეხზე. პიცერიაში რაღაც სხვადასხვა ტიპის ტექნიკურ სამუშაოებს ასრულებდი, რომ მქონოდა საშუალება ჩემით მერჩინა თავი. ნიკა, იცი კიდევ რა მინდა კითხვა, ერთი კითხვას დედაზე, იმიტომ რომ ჩემთვის იმდენად შთამბეჭდავია თქვენი ურთიერთობა და ასევე წავეკითხე, ნუ თუ ეს მართლა სიმართლეა, გარდაცვალებამდე როგორც კი ოდნა უკეთ გახდა მისი დიალოგი მეტდასთან, ეს შესაბამება სიმართლეა ეს? აი როცა ამბობდა რომ ბედნიერი იყო იმით, რომ უფრო მეტად ფრთაგაშლილი იქნებოდა მუსიკის სამყაროში, როგორ ფიქრობ რატო თვლიდა ასე? მიუხედავად იმისა რომ მან აღმზარდა და ყველა ეს თვისება ალბათ მისი დიდი დამსახურებით გაჩნდა ჩემში, მე ვფიქრობ რომ განიცდიდა იმას, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ ჩემი დროის და ენერგიის ძალიან დიდი ნაწილი ხარჯებოდა სხვა ადამიანებზე ან სხვა მუსიკოსებზე და მათ ესე ვთქვათ პროექტებზე, მათ წარმოჩენაზე. მე ეს დღესაც ისევე მახარებს, როგორც კეთების პროცესში. დედას უნდოდა როგორც ჩანს უფრო მეტი კონცენტრაცია მქონოდა საკუთარ ეგოზე, საკუთარ მეზე ხელოვნებაში და ამიტომ მიაჩნდა რომ მისი ჯანმრთელობის გავარესება, მისი ასაკი, ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემაფერხებელი გარემოება, რატომაც არ დავტოვე ქვეყანა და რატომაც აქ გავაგრძელე შემოქმედებითი მოღვაწეობა. და ამიტომ როგორც ჩანს ამ დიალოგშიც ნათლად იკვეთება, რომ მისი ძალიან დიდი სურვილი იყო რომ რაღაც დამდგარიყო ეტაპი, როდესაც შეიძლება კონცენტრირებას მოახდენდი საკუთარ შემოქმედებით ცხოვრებაზე და ისიც უკვე არაერთი ქვეყნის, არამედ ფართო ესე ვთქვათ ასპარეზისთვის და ალბათ ახლა City Light-ის დისკი არის ის, რაც მას ყველაზე მეტად გაახარებს. ნიკა, აღმატებულში თამბეჭდავი მომენტები ჩემ ცხოვრებაში იშვიათად გებავ ამბობ. როგორ ფიქრობ, აი რა არის ის მომენტი, რისაც თვლი რომ ღირდა დაბადება? აი ყველაზე მეტად რომელს გამოვა? ჩემთვის. პირადად ჩემთვის, რა თქმა უნდა. როდესაც
თავდება კონცერტი. Და ძალიან დიდი ოვაცია დარბაზში, ახლა ის ჩემ ცხოვრებაში ძალიან ბევრჯერ ყოფილა და როდესაც ბედნიერი ხარ, იმიტომ რომ ეს ბედნიერება კიდე რო ჩაშალო ბევრ ფაქტორთან არის დაკავშირებული, ერთი რომ გრძნობ, რომ შენ რაც გააკეთე, ეს მოეწონა მოსულ აუდიტორიას და ამიტომ გულმხურვალედ ამას აღნიშნავენ. მეორე ამას ემატება ის, რომ შენ უკვე დაასრულე კონცერტი და ეს სირთულე, იმიტომ რომ შენ იცი ეს გადასარევად, იმიტომ რომ კოლეგები ვართ. ისეთი ღელვაა კონცერტის წინ და კონცერტზე გასვლის დროს, სცენაზე შესვლის დროს, რომ ამ ღელვას ვერ ეჩვევი და დავუშვათ, როგორც პირველ კლასში იღელვებ მუსიკალურ სკოლაში, ასევე ხარ უკვე შეიძლება 70 წლის ასაკშიც. აქ არ არის შეჩვევა, იმიტომ რომ ეს არის რაღაც ის პასუხისმგებლობა და ის მდგომარეობა, რომელიც ვერასდროს ვერ ხდება ნატურალური. ამიტომ ესეც დამთავრებულია ამ დროს ტაშზე ვიკრავენ. იცი რომ ხა წახვალ სახლში დაისვენებ, დაიძინებ. მაგრამ აი როდესაც ეს ყოფილი თავდება და შევდივარ საგრიმიოროში უკვე გამოსაცვლელად, რომ საკონცერტო ტანსაცმელი ჩავალაგო და ჩვეულებრივ ტანსაცმელით წავიდე შინ, ის წუთები არის ყველაზე სევდიანი. იმიტომ რომ იმ რაღაც ამაღლებულს და აღმატებით ის მერე უცებ ხრჩები ძალიან მარტო. შენ პერსონალურ ტკივილებთან, შენ პერსონალურ მოგონებებთან, შენს გეგმებთან, რომელიც ვერ შესრულდა, ან გინდა რომ შესრულდეს და ჯერ არ იცი რა გზას დაადგე. შენს დაუშვათ პირადი ცხოვრების რაღაც სევდიან მხარეებთან. არ ვიცი, ეს ყველაფერი რაც კი შეიძლება იყოს სევდის მომგვრელი, ჩემ ცხოვრებაში იმ წუთებში, როდესაც საგრიმიოში უკვე ყველაფრის მერე სახლში წასვლამდე ვიკეტები, აი მაშინ ხდები ყველაზე გულჩათხრობილი. და სიმართლე გითხრათ, აი მიუხედავად იმისა, რომ ეს ესეთი რაღაც ძალიან სევდიანია, აი იმ მომენტში მგონია, რომ ყველაზე ზუსტად ვაცნობიერებ, რა დიდი ბედნიერებაა, რომ ვარსებობ, რა დიდი ბედნიერებაა, რომ გვერდით ყვანან საოცარი კოლეგები და მეგობრები, რა დიდი ბედნიერებაა, რომ ესეთი დედა მყავდა და ესეთი ოჯახი იყო, რომელ ოჯახშიც მე გავჩნდი და გავიზარდე, და რა დიდი ბედნიერებაა, რომ ისე დაეწყო ჩემი ბედის წერა, რომ მუსიკას შევხვდი, გიაყანჩელს შევხვდი, იმ გერებს შევხვდი, გავიაზრე მერე მეინის მონაცემი მომეცა, რომ ნებისმიერი ჰარმონია და მელოდია რაც ტრიალებს ჩემში, მერე სხვანაირად აი არანჟირება რა არის ხო, შენ გაატარებ და მერე შენ როგორც გესმის ისე ასმენინებს ხვებს. აი ეს ყველაფერი რომ შემიძლია, ამისათვის ისეთი მადლიერი ვარ, რომ არასდროს არ იქნება მიზეზი, რის გამოც არ იქნება, ამით ძალიან მადლიერი მერთის და ყველა იმ ადამიანის, ვისთვისაც ძვირფასი ასწორებს. და შევეხეთ შენთვის ძვირფას ადამიანებს, ნიკა დარშემილი არ შევეხო ბატონ გიაყანჩელს და მინდა გკითხო, როგორ ფიქრობ, რისი თქმა ვერ მოასწარე მისთვის, იმიტომ რომ ვიცი, რომ ის შენთვის იყო ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი ადამიანი. ფევრამეს ვეტყოდი, ალბათ. იცი რა, ბოდიშიც მქონდა მოსახდელი და მადლობაც სათქმელი. ბოდიში, იმიტომ რომ ისე მოხდა, რომ მისი ბოლო საავტორო კონცერტი, რაც გაიმართა, ვერ შევძელი მისი სურვილის გათვალისწინება და დირიჟორობა იმ კონცერტის. და არასდროს არ უთქვამს ჩემთვის, რომ გული დაწყდა, მაგრამ გრძნობდი. და ჩვენ ისეთი მეგობრობა გქონდა, არასდროს არ გადავდიოდით ამ პერსონალურ მადლობაზე და პერსონალურ, აი არასდროს არ თვითონაც არ მომცემდა ამის საშუალებას, რომ მეთქვა რა მნიშვნელობა ჰქონდა მას ჩემ ცხოვრებაში და რა დამსახურებები, მაგრამ ალბათ მაინც ჯობდა, რომ ერთხელ მაინც ჩემგან მოესმინა სინამდვილეში, მართლა რა მადლიერი ვიყავი იმისა, რომ არსებობდა ქართულ მუსიკაში და არსებობდა ჩემ ცხოვრებაში და ჩვენი სამეგობროს
მათლია იყო, მათლი мама იყო, როგორც თქვა და ამ ისე თქვა იმდენი ჩუმი წვლილი აქვს. იმაშიც კი აი ჩვენ მეგობრებს ერთმანეთ შორის თუ რაღაც უსიამოვნების ნიშნებს შეამჩნევდა, ისე ჩვენგან დამოუკიდებლად აგვარებდა ამას. და ნუ რაღაც საოცარი გუმანი ქონდა და ერთი საოცარი პიროვნება იყო. მე მგონია, რომ შენ საგრძელებლის გზას ნიკავ, გულისხმობ იმას, რომ უამრავ ადამიანს პატრონობ, უამრავ ადამიანს გინდა გადასცე შენი ცოდნა და შინაგანი სამყარო. მათ შორის მაგალითად, როდესაც შენ იყავ იმის თქვა, რომ გაიცანი მოცარტი, ქართველი მოცარტი და ეს არის ცოდნაზე დგინიძე, რომელსაც აუცილებლად მოვიწევ ჩემთან გადაცემაში. ძალიან ისიამოვნებ ამგან იმ ჩაწერით. როგორ შეგრძნება იყო, რომ გაიცანეს მართლა ფენომენალურად ნიჭიერი ბავშვი? ძალიან დიდი ბედნიერებაა, რა თქმა უნდა, რომ გაქვს უნარი სხვისი ნიჭის არათუ დანახვის, არამედ მისი ძალიან დიდი წარმოჩინების და ზე აღმატებული, ესე ვთქვათ, მცდელობის, რომ ეს რაც შენ დაინახე, ყველამ გააცნობიეროს. იცი, ხა ცოტა ეს ის შემთხვევაა, როდესაც უბრალოდ შანს არ გიტოვებს, სულაც რომ არისო კეთილი ადამიანი და სულაც რომ არისო გულუხვი სხვისი შეფასების დროს, ცოტნე შემთხვევაში უბრალოდ არ გამოგივა, რომ არ აღიარო ის, რასაც დასთანაც გვაქვს საქმე. ეს მართლაც ფენომენია და არა მარტო როგორც მუსიკოსი და როგორც აი ღვთაებრივი მონაცემის მქონე, არამედ საოცარი ადამიანის, ძალიან ღრმა, ძალიან საინტერესო და ამავდროულად ძალიან ბავშვური და ლაღი, გულწრფელი და საყვარელი. სხვათა შორის გიანყანჩელიდან გადავედით მასზე საუბარში და არასდროს მომიყოლია ესეთი მისტიკური ფაქტი. როდესაც ცოტნეს პირველი კონცერტი დაინიშნა ეროვნულ ორკესტრთან ერთად, რითაც ჩვენი სეზონი გავხსენით გასული წლის ოპერის თეატრში, ეს იყო 1 ოქტომბერს. უკვე სექტემბრის ბოლო დღეებში ღია იყო ძალიან მძიმედ საავადმყოფოში და მე და ჩვენი სამეგობრო მას იქ ვაკითხავდით, ვნახულობდით, მაგრამ პრაქტიკულად უკვე საუბარი აღარ შეეძლო. მაგრამ იცოდა, რომ 1 ოქტომბერს უნდა ყოფილიყო ცოტნეს კონცერტი და ცოტნეს მიმართ მასაც იგივე აზრი ჰქონდა. გვენიცით, რომ ეს სასწაული მოხდა და ცოტნე მოასწრო მისი გაცნობა მასთან იყო სახლში, მისთვის დაუკრა, ღიამ თქვა, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ისე მივიდივარ ამ ქვეყნიდან, რომ აი უკვე ვნახე შორეული მომავალი ქართული მუსიკის. და პატარა დიალოგი ჰქონდა გიაყანჩელთან იქ საავადმყოფოში. მოიკითხა, როგორ მიდის რეპეტიციები, მოუწევი როგორი დღესასწაულისთვის ვემზადებით, როგორ საოცრება ხდება ამ რეპეტიციებზეც, იმიტომ რომ ორკესტრის სრულიად შოკში ამ ბავშვის საკუთარი მუსიკის მოსმენის მერე და მისი შესრულებული შოსტაკოვიჩითაც. და მაშინ ესეთი რამე მითხრა, რომ მე მინდა, რომ ეს დღესასწაული შედგესო და პირობას გაძლევა, რომ მე მანამდე ვიცოცხლებ. და მართლაც საოცრება მოხდა, როდესაც დამთავრდა ცოტნეს კონცერტი და ჩვენ წამოვედით შინ, ცოტნე წამოვიდა ჩემთან კონცერტის შემდგომ. იმიტომ რომ ემოციების შემდგომ ვერ დავიშალეთ, ვერ გავდავშორდით ერთმანეთს და რაღაც ჯგუფი ადამიანების სტუმრად წამოვიდნენ გვიან ხამით. დიდხანს გაგრძელდა ეს ღამის თევაში გადაიზარდა მოკლედ პოსტკონცერტული ატმოსფერო. რაღაც დროს ღამე ცოტნე უცებ თხოვა, რომ ჩემ ნოტებში თვალი დაადგა და გამოიღო გიაყანჩელის
მეხუთე სიმფონიის პარტიტურა. Და მთხოვა რომ მოდიო ამ პარტიტურის თანხლებით მოვისმინოთ მე და შენ. და ამიტომ სტუმრები ცალკე იყვნენ და ჩვენ სამუშაო ოთახში ორნი განვმარტოვდით, გადავშალეთ გიაყანჩელის შედევრის ნოტები, ჩავრთეთ ამ ნაწარმოების ესე ვთქვათ ჩანაწერი, თუ არ ვცდები ჯანს ოკახიძის დირიჟორობით და დავიწყეთ მოსმენა. მეორე დღეს დილას გავიგეთ გიაყანჩელის გარდაცვალება და მეტიც, როდესაც ვიკითხე დრო, აღმოჩნდა რომ ეს იყო ზუსტად მაშინ, როდესაც ჩვენ მე და ცოტმე მის მუსიკას უსმენთ. არ ვიცი რა ქვია ამას, მაგრამ ჩემთვის ეს არის რაღაც, აი ეს რაღაც მთავარი, აი ეს რაღაც ძალიან მთავარი ღერძი. მე სულ ნანი ბრეგვაძეს მადლობას ვეუბნები, როდესაც ჩვენ თანამშრომლობთ, მეგობრობთ და მე მის კონცერტებს ვაკეთებ. ნანი ხო ის ფენომენია, რომლისთვისაც ქმნიდნენ ჩვენი ქართველი გენიალური კომპოზიტორები თავიანთ მთელ სასიმღერო მუსიკას. და ნანი მათთან იყო, მათ წრეში იყო და მათი ვარსკვლავი იყო ხო პირველ რიგში, ვიდრე გახდა შემდგომ ამხელა ერების და ქვეყნების ვარსკვლავი. და მე როდესაც ნანისთან მაქვს შეხება, სულ ვეუბნები, რომ ფსიქოლოგიურად მე ამით კიდევ უფრო მყარად ვგრძნობ, რომ მეც ვარ იმ გამგრძელებელი ნაასიძის, ცინცაძის, კერესელიძის, ვაჟა აზარაშვილის, გიაყანჩელის, ბიძინა კვერნაძის, გიორგი ცაბაძის, აი ამ დინასტიის ქართული მუსიკის, ხო? მეც რაღაცნაირად ვგრძნობ ჩემ თავს, რომ აი ამ დინასტიის დღევანდელ დღეში გამგრძელებელი ვარ და აი უკვე ცოტნე რომ გაჩნდა, აი რაღაც ეს კიდე ეხა უკვე მე დავინახე მომავალი და ეს ძალიან ძალიან დიდი ბედნიერებაა და რა თქმა უნდა ცოტნესთან ერთად აუცილებლად უნდა ვთქვა რომ მასზე უფროსი თაობაც არაჩვეულებრივი ახალგაზრდები გამოჩნდნენ როგორც პიანისტები ისე სხვადასხვა ინსტრუმენტზე შემსრულებლები და უკვე ნუ ცოტნე აგვირგვინებს ამას როგორც რაღაც მართლა ფენომენალური მოვლენა. იცი რა მინდა რომ ის რაც ვერ შეძლო ჩემმა წინა თაობამ მუსიკაში ის რასაც ვერ შევძლებ მე დაე ცოტნეს თაობას გაეკეთებინოს. სურვები კი ნიკა მთელი ცხოვრება რომ აფრქოს სიყვარულს, ხო იცი რომ უნდა გკითხო შენთვის რა არის სიყვარული? ჩემთვის სიყვარული არის ის აღფრთოვანება ბავშვური, რომელიც არასდროს არ ტოვებს. ფიქრობ, რომ აი ბავშვობა რომ გამოვტოვე, ამან მთელი ეს ბავშვობა მთელ დროში გადაანაწილა. კი. და ამ ბავშვობის თავი მონაპოვარი არის აი ეს სასიამოვნოდ განსუფრების უნარი, რომელიც არ დაუკარგე. მგონია, რომ აი მთელი ჩემი ეს სიყვარული, რომელიც მაქვს და ის სიყვარული, რომელიც მიბრუნდება, მგონია აი ამ ბავშვობის ძალიან დიდი დამსახურება და წვლილია. ნიკა, თუ გიფიქრია ოცნების სიბერე როგორი კიდე რო კონდეს? კი. როგორი? აი ოცნება ისეთ ადგილას ვიცხოვრო, შეიძლება მექნება ზღვის ხედი. ოღონდ აი თავარი ოთახიდან სადაც მექნებოდა დავუშვათ ინსტრუმენტი ამ რაღაც ლაბორატორიული ოთახიდან რომელიც სუშუშის იქნება ერთი კედელი აი იქიდან მინდა რომ პირდაპირ გადიოდე ესე ვთქვათ ბუნებაში მიწაზე ადგავდე ფეხს მე სადღაც იქვე იყოს უფრო განმარტოვებული თუ პირიქით მეგობრების წრეში არა მარტო მარტო ვოცნებობ რომ ჩემი სახელსაც იქნება გარშემო სულ ჩემი მეგობრები ცხოვრობს ნიკა, დიდი ხნის მერე როცა აღარ იქნები, რა გინდა რომ ქართულმა ხალხმა შთამომავლობამ როგორც გინდა დაარქვა თქვა შენზე. ყველაზე მეტად რას ისურვებდი? იცი რა, რაღაცნაირად მე რო ვიყავი 10 წლის დავწერე მუსიკლი და მაკაროშიძე მე ეს მუსიკლი დადგა. შემდგომ ეს სკოლის მოწაფეებზე განაწილდა ეს როლები, მე უკრავდი და მიმყავდა ეს. პირველივე აი ამ წარმოდგენაზე მაკამ დამარქვა და მე ყველა მაიტაცა ეს ტერმინი ჩემზე, ანუ მაესტრო. და პირველი დიდი რეცენზია რომ გამოქვეყნდა სტატია ჩემზე, ასევე ალბათ 11 წლის ვიყავი, ერქვა იები მაესტრო ნიკას. და ნუ რა თქმა უნდა, ბედნიერი ვიქნები თუ ჩემი არ ყოფნის დროს ამ სიტყვით ჩემი მოხსენიება ლეგიტიმური იქნება მომავალ თაობებში, მაგრამ უფრო ბედნიერი ვიქნები რა თქმა უნდა, თუ კი მოუნდება უკვე ჩემი არ ყოფნის მიუხედავად
ჩემი მუსიკის შესრულება. პრინციპში ყველა კომპოზიტორის თავი ოცნება, რაც მეცის. მაესტრო, მინდა რომ ძალიან დიდი წარმატება გისურვო. საქართველოს პირველ რიგში, სადაც ძალიან გჭირდები და მის ფარგლებს გარეთ. უბედნიერესი ვარ, ხარ ჩემი გადაცემის პირველი სტუმარი ამ სეზონის და მინდა გითხრა ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავი ჩემი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს ბედნიერი წუთები და სასიამოვნო წუთები ერთად გავატარე. ძალიან დიდი სიამოვნება იყო ჩემთვის, უღრმესი მადლობა.